მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ხოფები ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო სასიყვარულო თემაზე. ექნება თქვენს ცხოვრებას, თქვენს ურთიერთობას პერსპექტივა, გრძნობები, ფიქრები, ერთად ყოფნის სურვილი. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ესე იგი, ექნება თქვენს ურთიერთობას პერსპექტივა, გრძნობები, ფიქრები, ერთად ყოფნის სურვილი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც მის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია და ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, რომელიც გაჟღერდება აი ეხლა ტაროსაგან, ჯეინ ოსტინის ტაროსაგან. აი ესეთია ეს ტარო, ნახეთ. ესე გამოიყურება. ესე იგი, სქემის მიხედვით იშლება. პირველი თქვენ ორნი, როგორ ხედავს? როგორ ხედავთ თქვენ ორს? იწამით. პირველი თქვენ ორნი, როგორ ხედავთ თქვენ ჯეინ ოსტინის ტარო? პირველი შეკითხვა, თქვენ ორს როგორ ხედავთ? მეორე, რისი თქმა უნდა თქვენთვის ჩაფიქრებულ პიროვნებას? რისი თქმა უნდა და არ გეუბნებათ? არადა თქვენ ენდობით მას, ნახოთ აბა რისი თქმა უნდა, რაც უნდა იცოდეთ. მესამე, თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი ამ ურთიერთობაში. მეოთხე, ურთიერთობა, რომელიც გავსებთ ენერგიით. რამდენად ადასტურებს აი ამ სიტყვებს ტარო? ურთიერთობა, ეს არის ურთიერთობა, რომელიც გავსებთ ენერგიით. ნახოთ. მეხუთე, ურთიერთობა, რომელსაც აქვს დაოჯახების პერსპექტივა. როგორ ადასტურებს ამ აზრს ტარო? ურთიერთობა, რომელსაც აქვს დაოჯახების პერსპექტივა. აი ნახოთ. პირველი, თქვენ ორნი. შენიერ ინფორმაცია, ვარსკვლავები. აქ ჩანს პერსპექტივა. თქვენ ორის ერთად ყოფნის პერსპექტივა ჩანს. შეყვარებული ქალბატონი და მამაკაციც თქვენზე შეყვარებული. ვინაიდან აქ ამოვიდა, ნახეთ, ვალეტი, მონეტების, აგურის ვალეტი. მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ეს არის საერთოდ ზოგადად ვარსკვლავი, არის მიზნის მიღწევა. მართალია მოკლე ვადაში არა, ორ დღეში და შეიძლება ორ თვეშიც არა, მაგრამ თქვენი მიზანი მიაღწევს, თქვენი ჩანაფიქრი ასრულდება. მეორე, რისი თქმა უნდა თქვენთვის? რისი თქმა უნდა თქვენთვის? ეს არის ეჩქარება რაღაც ამ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში. თქვენ ძალიან აინტერესებთ მას. მისთვის ხართ ძალიან საინტერესო და ბოლომდე ამოუცნობი. და სხვათაშორის ხშირად ფიქრობს ამაზე, რომ სინამდვილეში როგორი ხართ, კარგად არ გიცნობთ. ბოლომდე კარგად არ გიცნობთ. აბა ნახოთ შემდეგ, მესამე, თქვენი სურვილი, აი ეს არის თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი არის ერთად იყოთ სულ. სხვათაშორის პერსპექტივაც არის, რომ ერთად გაისეირნოთ, გზა ჩანს, ექვსიანი. ეს არის გზა, თქვენი გასეირნება. მეოთხე, ურთიერთობა, რომელიც გავსებთ ენერგიით. რამდენად ადასტურებს ამას ტარო? ნახოთ. ურთიერთობა, რომელიც გავსებთ ენერგიით. კი ბატონო, ნახეთ, რამხელა ენერგია ჩანს აქ, რამხელა მხიარულება. შეხედეთ, რამხელა მხიარულება. გზა ჩანს, რაღაც სასიხარულო გზა თქვენთვის.
მეხუთე ურთიერთობა, რომელსაც აქვს დაოჯახების პერსპექტივა. ვნახოთ, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას დაოჯახების პერსპექტივა. თქვენ უკვე იცით. იცით უკვე გულის სიღრმეში, რომ ეს ურთიერთობა დაოჯახებით დაგვირგვინდება. იცით, ჩემო კარგო. მინიშნებებით, ქალური ინტუიციით, რომ ეს პიროვნება თქვენგან არსად არ წავა და არავისთან არ წავა. თქვენ ამას ხვდებით უკვე. ეს არის რვიანის მონეტები. და მოდით ნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს, ან ეხლა როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ ურთიერთობაში, ნახოთ. შვენივრად კარგად, სულ აწითლებულია კარტი. აი ნახეთ, შვენივრად კარგად გრძნობთ თავს. იცით რა, არ გიყვართ თამაში მასთან. ეთამაშებით, ეგინკლავებით. ეს არ არის კონფლიქტი. უბრალოდ აღიზიანებთ რაღაცნაირად. როგორც აბეზარი, მაგალითად, როგორ ვთქვა, აბეზარი ანცი ბავშვი, აი ესე ცელქობთ, ეხუმრებით, ეთამაშებით. რას ელოდებით მისგან? ნახოთ, რას ელოდებით მისგან. მისგან ელოდებით, ნახეთ, ათიანის კვერთხები, ეს არის. მისგან ელოდებით საჩუქარს, ალბათ, ალბათ. აი, რაღაც კარგს ელოდებით, იმიტომ ათიანის კვერთხები, ეს არის დიდი ენერგია. მისგან ელოდებით ერთხელაც, რომ გეტყვით, რომ აი, ვიღოთ ერთად. ან ერთად წავიდეთ საზღვარგარეთ, ან რაღაცა აქტივობას ელოდებით მისგან. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს აქტივობა შეგისრულოთ თქვენ, აგისრულოთ. აქტივობა. აქ ამოვიდა ჯოკერი. თქვენი манипуляция ჩანს. იცით, ძალიან ბევრს ვფიქრობთ ამ ამბავზე, ამ ურთიერთობაზე, თუმცა არ იმჩნევთ. და ამ თქვენს ფიქრებს ატარებთ აი ხუმრობა ხუმრობაში რაღაცა ისე. რომ ყველაფერს მისცეთ ძალიან ისეთი პოზიტიური ელფერი, ძალიან კარგი, მშვენიერი, ეს არის სიბრძნე. არ დაიცით რა არის, როცა მარტო ხართ შეიძლება ძალიან ჩაუღმავდეთ ხოლმე ამ ფიქრებს. მას არაჩვენებთ. რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება თქვენთვის, ნახოთ. ეს პიროვნება ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის. აი, თუნდაც შორს იყოს, მაგრამ თქვენზე ფიქრობთ ეს. თუნდაც არ ხედავდეთ. აი, თუნდაც ახლოს არ იყოს, მაგრამ რომ იცით, რომ მას უღარ ხართ, თქვენ უკვე მშვიდად ხართ. რაღაცაა ესეთი სიტუაცია. რამდენად სანდოა ეს პიროვნება, რამდენად ერთგულია ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში. კი, სანდოა. ძალიან საინტერესოა. ხთიური ციფრი, ცხრიანი, ცხრიანის კვერთხები. მშვიდობა. ენერგია ამ ურთიერთობაში ტრიალებს, ენერგია, მშვიდობა, სიყვარული. და მოდით ახლა კიდევ დავსვათ რამდენიმე შეკითხვა, ისინი ავიღოთ. მისი გულწრფელობა და აი მაგალითად რას გეტყვით წლევანდელი წლის ბოლოს. რას გეტყვით? ესე იგი, რაღაც ორი თვე დარჩა, ხო, წლის ბოლომდე. რას გეტყვით წლის ბოლომდე? წლის ბოლომდე რას გეტყვით? აბა ნახოთ, მისი სიტყვები. მისი შემოთავაზება, მისი სიტყვები. წლის ბოლომდე. წლის ბოლომდე ისევ ამოვიდა ეს. ისევ ამოვიდა ეს. რაღაც ის თქმა უნდა ამ ადამიანს ვერ გეუბნებათ. რისი თქმა უნდა, ნახოთ. რისი თქმა უნდა ამ ადამიანს? შვიდიანის კვერთხები. ბედნიერება ზღურია თქვენთან ერთად.
უნდა მას რომ ერთად იყოთ, ერთად იბედნიეროთ, ერთად გაიზიაროთ სიხარული, ერთმანეთის სიხარული და ბედნიერება. დავნახოთ მისი სურვილი დაოჯახების. მისი სურვილი დაოჯახების არის დიდი. ამაზე ფიქრობს. ძალიან ხშირად ფიქრობს ამაზე, რომ იყოს დასტაბილურებული ეს ურთიერთობა. და რომ აღარ იყოს რაღაცა გაურკვევლობა. ახლა ეს ისეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ ყველაზე ალბათ არ რეზონირდება, ამიტომ რომ თქვენ ხო ბევრი ხართ და რანაირად შეიძლება რომ ახლა ყველაზე რეზონირდეს. ვიღაცისთვის აბსურდი იქნება ეს ინფორმაცია, ვიღაცისთვის მისაღები და უფრო ახლო მის სიტუაციასთან. ადამიანი, რომელიც ელოდება ხელშემწყობ რაღაც სიტუაციას, რომ ეგრევე გითხრათ, რომ მოდი ერთად ვიყოთ, ერთად ვიცხოვროთ, შევქმნათ ოჯახი, ან რაღაც ამდაგვარი, ჯვარ დავიწეროთ და რაღაცა. არ ჩქარობს ყოველ შემთხვევაში, ფიქრობს. თითქოს ტკბება აი ამ თავისუფლებით და აი ამ სიყვარულით ტკბება. ახანგრძლივებს აი ამ ურთიერთობას. ამ გრძნობას. თითქოს აი ამ გაურკვევლობაში ყოფნა მას ხიბლავს. და ამ სიყვარულში ყოფნა. მოკლედ კარგი ურთიერთობა მოვიდა. ზოგადად ამ ურთიერთობას როგორ ხედავს აბა? ჯეინ ოსტინის ტარო. ეს ურთიერთობა არის ფიქრიანი. ეს ურთიერთობა არის დარდიანი, იცით? ჩუმად ორივე მხარე დარდობთ. არადა დიდი სიყვარულია. აი ნახეთ, დიდი სიყვარული გაქვთ ერთმანეთის. და ძალიან მალე დადგება დრო, რისი თქვენ ძალიან კარგად იცით, რისი დროს დადგება და რაც მოდის, თქვენ უნდა იყოთ ერთად და უნდა დაოჯახდეთ და ერთად გააგრძელოთ ცხოვრება. Ну, ეხლა ეთყობა ძალიან ბევრი. ხო, აი ნახეთ, ტუზის გული ამოვიდა. ტუზის გული. ეს ხო უზარმაზარი სიხარულია. უზარმაზარი სიხარული, ეს არის დაწყვილება, რომანტიკული სიყვარული, რომანტიკული ბედნიერება, გასეირნება ერთად ცხოვრება. ყველაფერთან ასოცირდება რაც არის ბედნიერება. ასე რომ შემოკარგებო თქვენთვის გაიშალა ჯეინ ოსტინის ტარო. ასეთ თემაზე. ექნება თქვენს ურთიერთობას პერსპექტივა, გრძნობები, ფიქრები, ერთად ყოფნის სურვილი. თქვენთვის მშვენიერი ინფორმაცია იყო, იმედის მომცემი ინფორმაცია იყო და ეს უკვე არის პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში, ისე როგორც არის საჭირო თქვენთან მიმართებაში. თუ ვთქვათ რამე ეჭვებია, რომ დაალაგდეს ეჭვები და რეალობად იქცეს და აღარ იყოს ის რაღაცა კითხვის სიჩნევი რაღაც რაღაცეებზე და რომ გაირკვეს ყველაფერი დროულად და რომ დაწყნარდეთ თქვენც და ისიც, ვინაიდან ძალიან დიდი ღელვა ჩანს ორივესაგან ტაროში. ტაროში ყოველ შემთხვევაში და ისე ერთმანეთს არაჩვენებთ ამ ღელვას. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყავეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. დამირეკე, დამიმეციჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც. WhatsApp-ი, Viber-ი, Telegram-ი, Skype-ი, Messenger-ი. შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ აი ამ აპლიკაციებში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ვიდეოს ზარით ონლაინში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა.
ორმხრივი სიყვარული, ერთგულება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.